მოვედით ორაგულზე სათევზაოდ. აი ესეთი პატარა მდინარეა. და ნახოთ რა იქნება. მოგწოვოთ ლამას ყადრებს. აი ეს არის დაპირებული ერთ-ერთ ვიდეოში შეგვიძლია რომ საინტერესო მაგარი ქვეყნიდან ლამას ყადრებს შემოთავაზოთ ევროპის ასპექტზე და ისoret ჩამოვიდეთ კანადაში და ვუსვი რომ არის ლამაზი ევროპის ყადრები გაჩვენოთ. ნახოთ აბა რა შედეგი გვექნება. რაღაც ეს არის ხელი წყალი ახეთ გავული. მამალი მამალია მამალი
ძალიან ძულძული ფერია. ნარონა გაკრასანო თორე. ძალიან ცუდი რაღაცა მოხდება. ახლა გარკია. ახლა შეიძლება ვორნიჩი ქემოთუნა წამოვიყვანოთ. მოთხო. მოთხილი წყალია და დამოვიყვანე. This mama. Ну, который дарис мама. Надо кому-то были. Ура, не поймите. Саул, магазин, ооо. Меньца, ты хлама рот, да, арт, паскат, пытас. Смотри. О. ჯო დაბლა არის, დაბლა ბევრი დგას, გაიგე? ბევრი არის და მოვაქნა. აუ მაგარი. ასა მოვედი, იქ არ შედგეს ზაცებში, რა. მოიყვანე თან გადას მოიყვანე. ეს რა კაია ეს დაღლილი Gati gati. So daglilia chemia ube. Maitsade. არ მოგიდო გუჯი, ხელი გამოვიყვან. დაიჭირე. მე დავწერა ძმა. ჰეჭადე. დავაი, ვეი. ვეი შედე. სულ. დაიდა უკლა კი, ის არის გუგალეთი დედალია. დაიგრილა.